გაიმარჯვებთ მეგობრებო. დღეს გასწავლით ტუტორიალს. რა ქვია, სკინების არჩევაზე. ან როგორ გავაკეთოთ თუ სკინი. აქ უნდა ჩაწეროთ თქვენი სახელი და შემდეგ გაგიკეთებთ იმას. შემდეგ ამ სკინს გაიკეთებთ, ანუ ეს არის თქვენი სკინის ისე და შემდეგ იღებთ ახალ სკინს. R. დავჭერთ. ანუ არ ვიცი როგორ უნდა გაიკეთო მეტი სკინი, მაგრამ მაინც. ეს არის purchase და მოკლედ უნდა გადავიდეთ customize-ში. ანუ არ ვიცი search როგორ არის, არ ვიცი ანუ როგორ დავუყო აქ. ზუსტად აი აქ არის თასაჭერი, ახლა გამახსენე და მოკლედ უნდა ჩავწეროთ free. Free უნდა ჩავწეროთ. რა ჩავწერთ აქ ყველაფერს ამაგიგდებთ free-ს. და ესეც free არის ხალხო. შემოვიდა როგორც იქნა. ეს არის ძალიან ლამაზი და ანუ უბრალოდ ეს აქ ამის ასაღებად უნდა შეხვდეთ ერთ თამაშში. უნდა აიღოთ ან ეს, ან ეს, რომელიც თქვენ გინდათ. აბა შემჩნით, რომ ბგომა ძალიან მომწონს, როგორც დგას. იმიტომ რომ არ დგას ჩვეულებრივად. დავჭერთ get-ს. დავიყენებთ. და ავიჩერთ ჩვენ სასურველ ფორმას. თუნდაც არის რა, purchase-ს რომ შევალთ. თუ მოგვინდება ამას დავიყენებთ. ოღონდ head body-ში ვემატება ეს თავი და ესე ნელ-ნელა რომ იღებთ რაღაცებს, ნელ-ნელა გემატებათ სხვადასხვა რაღაცები. Hair-შიც რომ შევდივართ გვემატება ეს თმა და ნელ-ნელა გემატებათ ყველაფერი. გადავალთ ბოტომში და ესეც აქ არის. Head body-ში კიდე ტორსოში ეს დამემატა, მაგრამ მე ეს არ მომწონს. მაგრამ უნდა გავიკეთოთ. შევდივართ left იმაში. ხელებში. მაგრამ ხელები არ გვინდა. ჩვენ დავალთ ახლა ფეხი. ანუ უნდა გავაქროთ ფეხი, მაგრამ ძალიან დიდი გამოდის ეს თქვენი აზრით და წყევ. აქ ჩანს, რომ ეს ძალიან დიდი გამოდის, მაგრამ თქვენ როგორც გინდათ ხალხო. ხედავთ? ან გამოდის, რომ ანიმაციაში რო გადავალთ ვაქ, რომ ყველაფერი უნდა შევამოწმოთ, თორე დაგვრჩება ეგრე. სულ. ხო, მოკლედ. აქსესუარში რო შევალთ. ან შევიდეთ clothing-ში, რომ რა ქვია, ტანსაცმელები გავიკეთოთ. თუ გექნებათ, რა თქმა უნდა. თუ არ გექნებათ, როგორც კი თქვენ გინდათ რა. მე ძალიან მიყვარს ამას რო ვისმენ, ან აი ამას. მაგრამ ამჯერად ახლა ეს classic shift შევა. მე მიყვარს ამას რო ვიკეთებ ხოლმე, მაგრამ ამაზე არ გამოდგება. ავჩოთ სასურველი მაისური. გამორთულთ bottoms თუ tops-ში, გამორთულთ ეს. გადავიდეთ classic Shift-ზე და დავბრუნდით. მგონი რომ არ მოქმედებს და არ ვიცი რა. ყველამ გადავიდეთ ტორსოში და დავაყენებთ ისეთი რამე, რომელიც ამას მოუხდება. მაგრამ არც ერთი არ უხდება. ეხლა კიდე მივხვდი ფეხებზე ეს რომ უხდება. მერე ანუ ამას რო აიღებთ. ჩვენ გადავხვალთ ხელში, რომელიმე ხელს აიღებთ, მე გაიღეთ. რომელი ხელით გინდათ ეგ აიგეთ? Right arms. რომელიც მოგეწონებათ, მაგრამ classic fix, რომ გადავალთ fix-ში. ანუ ეს სახე არ უნდა იყოს რა. არ მკითხოთ თმა როგორ გავიქნე, იმიტომ რომ ძალიან რთული საკითხია რა. ხო და ან როგორ იმას ვქენი. არ დამიწეროთ. ეხა skins-ში რო გადავალთ. Head-ში რო გადავალთ. Animation-ში walk, run, jump, fall, climb და ყველაფერი უნდა შევამოწმოთ. გაგჭირებათ ეგრეც, ეგრე როგორ განახეთ. გადავალთ body-ში. Skin-ში, და hair-ში. დავიყენებთ და დავიყენებთ ჩვენ სასურველ მაისურს. ვიკერდათ მას. ეხლა ნახეთ. ანუ თქვენ რომელი თმაც გინდათ, ის დაიყენეთ, არ არის ჩემთვის პრობლემა. ნუ პრობლემა რატომ უნდა იყოს, მაგრამ რომელი თმაც გინდათ, ის დაიყენეთ. Character-ში რომ გადავალთ, ამ skins კიდევ ავაკეთებთ. ჩავწერთ ჩვენს Roblox names და დაგვემატება ეს skin-იც. ნელ-ნელა ეს უნდა ავაწყოთ. ხო და მოკლედ ხო რა. და